სად მიდიხართ ამ? საქეიფოდ. მიდიხართ თქვენ კუთვნით? უნივერსიტეტში რო უნდა ვატარო? ბავშვებო, თქვენ საიდან მოდიხართ? ქუთაისიდან. სად მიდიხართ? სად მიდიხართ? უპასუხე, სად მიდივარ თბილისში? რატო? რა ვიცი მე, ფეხბურთია ვარ. პრეზიდენტს უნდა შეხვდეთ? არა, ფეხბურთია ვარ. აბა ესენი რატო გიჭირავთ ხორციანი? დამაჭერნი. ვიშოვეთ ეგ. გაარიდე. ვინდან მიდიხართ? თბილისში სასეირნოდ. უნდა გაისმინოთ. არა, სადაც დამიგრეს ხელი იქ მივიდივარ. ვინ გიყვართ? არა, რა გაინტერესებთ შვილო? სად მიბრძანებთ? ლელა გაჩერდი ახლა კომენტარები რა იმას დაანებებ ხო? მასწავლებლები ადე როცა უნდა? არანაირ კოორდინატორი გაიწყარა. არანაირი სურველი არა გვაქვს კომენტარი გავაკეთოთ სად მივდივართ და სად მოვდივართ. რატომ არ გაქვთ? თქვენი სურვილი ხართ თუ ვინ უნდა გავაკეთოთ? არსად არ ვიბრძანდები. გამგეობის წინ ვდგევარ. გადი ჩამობრძანდით გენაცვალე გავდივართ უკვე. ერთი წუთით. ჩამობრძანდით გავდივართ, მე მძღოლი ვარ და გავდივართ გენაცვალე. შევსებული რო არის როგორ გადავიდეთ? რა თქმა უნდა შევსება კაცო, ჩვენ სახაზო ვართ. ჩამბრძანდით გენაცვალე გავდივართ. ბატონო? ბიჭო არა ეგ უნდა მკითხო, მინდა გადაღება თუ არა. კომენტარის გარეშე რა. რატო? აი იმიტომ რომ არ არის თქვენთვის საჭირო. შეიძლება. ჩვენთვის რატომ არ არის საჭირო? ზუსტად ვიცით რომელი ტელევიზიიდან. რომელი ტელევიზიიდან? ან თრიალეთი ან მეცხრე. ტელევიზიიდან არა ვართ. თუნდაც კერძო იყოს. რა მნიშვნელობა აქვს რომლიდან ვართ? თქვენთვის რა მნიშვნელობა აქვს? აქვს. რატო? აი იმიტომ რომ არ ვარ დადებითად განწყობილი. თქვენ კი ხომ არ იყო კამერა მოშლილი, რატომ ხართ აგრესიულად? არა ვართ აგრესიულად. ყველა პასუხს გაგცემთ ყველა. ვიბრძანდებით. მერე კომენტარი. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრიდან, ინტერნეტ საიტიდან. სად მიბრძანდებით? ექსკურსიაზე რაბატში. რაბატში. დიახ. ვისი ხელმძღვანელობით? სოფელმა მოვიბრძანეთ. რომელ სოფელს? რა მნიშვნელობა აქვს? არსად. აი როგორც სტუდენტები ხართ? არა. ჩვენა ვართ მეხუთე ბრიგადა ვართ. ო რა. მუშაობთ ეხლა რო კეთდება სათბური სვენეთის ტერიტორიაზე განათლება. იქ მუშაობთ სათბურს ვაკეთებთ. საიდან მობრძანდებით? ყუიავიდან ვარ უმუშევარი ადამიანი, მარტოხელა დედა და ძალიან დიდი კმაყოფილი ვარ მთავრობის. ამიტომ ვუჭერ პრეზიდენტს მხარს და სულ საკუთარი სურვილით მივდივარ თბილისში.